ბავშვები რატო უნდა იარონ სპორტზე ზოგადად, აი სპორტი მაგას ავითარებს, რომ როდესაც შენ უკვე აღარ შეგიძლია რაღაცის კეთება, მაინც გაქვს იმის ნებისყოფა, რომ უბრალოდ ადგე და კი ისე კარგად შეიძლება ვერ გააკეთო ის საქმე, რაღაც დონეზე მაინც გააკეთო. რაღაც დონის ქვევით მაგის ძალა მოგცეს. სპორტსმენის ხასიათი გქონდა თუ გამოიმუშავა? იცი რას გულისხმობ? მე მაგალითად მახსოვს პატარობაში რომ მოვუგებდი და ვერ მეიტირებდა და მეცოდებოდა ხოლმე. და აი ეს არც ჩემ ძმაში არ იყო, მიუხედავად იმისა რომ ორივე ვთამაშობდით, აი ეს რაღაცა სპორტსმენის ცოტა ხისტი, ცოტა მებრძოლი ხასიათი. ახლა უფრო მაქვს რაღაცეების მიმართ, რომ აი ვიბრძოლებ თუ რაღაცა მინდა გავაკეთო და თუ რაღაც ამოცანა მაქვს გასაკეთებელი სამსახურში, აუცილებლად მივაღწევ და ვიცი რომ მივაღწევ. აი ეს რაღაცა შინს რასაც ეძახიან, ახლა უფრო მაქვს და მაშინ თითქოს რაღაც ეს არ მქონდა და შენ ბავშვობიდან ქონდა გამოიმუშავე, აუცილებელია თუ დიდად არ არის, აი რას ფიქრობ ამაზე? ხო, მე არ მქონდა ეგეთი შინი. ანუ არსებობენ ადამიანები და სპორტსმენები, რომლებსაც აი ძალიან აქვთ ეს მოჭერებულად აქვთ ეს შინი, თუნდაც ნონა გაფრინდაშვილი ავიღოთ, აი სპორტული ხასიათი აქვს აბსოლუტური. მე არ მქონდა ბავშვობაში ეგ ის ხასიათი, რომ ნელა გამოვიმუშავე, უბრალოდ მიყვარდა და მაინტერესებდა. ანუ ინტერესი და შრომის ხარჯზე მიაღწიე წარმატებას, როგორ ფიქრობ თუ? ხო, შრომის გარეშე არაფერი არ.